Ის პარკლებში ივენთ ჰოლში კეიკო მაცუი 15 კომპოზიციაში ასრულა. კეიკო მაცუი იაპონელი პიანისტი და კომპოზიტორია, რომელიც უკვე 3000 წელია სმუს ჯაზის და ფუჟენის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი წარმომადგენელია. გაგეგმილი იყო ერთი კონცერტი, მაგრამ იმდენად სწრაფად გაიყიდა და დიდი ხნით ადრე თვენახევით ადრე 3 საათში გაიყიდა ტელებილეთები, ამიტომ ერთადერთი წვალება მოგვიწია, რომ მეორე დღის დღე გამოგვეთავისუფლებინა, რომ ჩაწარებულიყო დღევანდელი კონცერტი, იმიტომ რომ მეორე დღეს კიევში ქონდა კონცერტი და კიევს გადავაწევინეთ, ასე ვთქვათ, ერთი დღე და გამოთავისუფლდა ეს დღე და დღეს მიეცა იმ ხალხს საშუალება, ვინც პირველ დღეს ვერ მოხვდა და მეორე დღეს გაივსო და ესეთი საინტერესო კარგი კონცერტი ჩატარდა. This is my first time to Georgia. მიმოგზაურია უკრაინაში და რუსეთში, მაგრამ საქართველოში არასოდეს ყოფილვარ. ძალიან ლამაზი ქალაქია. მოხარული ვარ, რომ საშუალება მომეცა. თბილისში ჩამოსულიყავი და აქაურის მენელის წინაშე წამშვდგარიყავი. შესანიშნავი იყო. პირველად არ მომისმენია, თუმცა ცოცხალი შესრულებით ბუნებრივია, პირველად მოუსმინე, ძალიან მომეწონა. მე მგონი ეთყობოდა დარბას, რომ ყველა ნასიამოვნები წავიდა და ბისზე ორჯერ გამოვიდა ქალბატონი, ასე რომ მე მგონი შესანიშნავი გუნდი ყავთ, ძალიან სასიამოვნო იყო და სიამოვნებით მოვისმენ კიდევ ბევრჯერ.